მოგესალმებით, დღეს ორშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია გადაცემა 4 კითხვა. მე ჟურნალისტი გვანცასანაია ვარ. ჩემი გადაცემის სტუმარი კი რუსთავის საკრებულოს წევრი, სამანდატო საპროცედურო საკითხთა და ეთიკის კომისიის თავმჯდომარე ამირან ჯანჯღავა. ამირან, მოგესალმებით და მადლობა გიხდით გადაცემაში სტუმრობისთვის. საღამოშუდობის გვანცა და კიდევ ერთხელ მაქვს პატივი ჩემი სიმპათიები დააფიქსირო ტელეკომპანიის მიმართ და მადლობა გადაუხადო იმ შესაძლებლობისთვის, რომელიც პერიოდულად და პერმანენტულად მეძლევა და ეს არის ყველაზე ეფექტური საშუალება ხალხთან კომუნიკაციის. მადლობა თქვენ. მოდით გადავიდეთ პირველ კითხვაზე. სულ ცოტა ხნის წინ რუსთავის მერიასა და ელექტრონული წიგნების სახლ საბაშორის გაფორმდა მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც ქალაქში მთელი რიგი აქტივობებია დაგეგმილი. თქვენ ხართ ერთ-ერთი ინიციატორი და მოდით მოგვიყევით, რა აქტივობებია დაგეგმილი ამ კუთხით. კეთილი, ამ პროექტის ფარგლებში ეს არის ქალაქი ბიბლიოთეკა, რომელიც გულისხმობს მწერლების სახელობის ქუჩაზე დამონტაჟდეს გარეგანათების ბოძებზე კონსტრუქციები, პატარა კონსტრუქციები, რომელიც საკმაოდ ლამაზი ორნამენტებით მოჩუქურთმებულია და ვიზუალურადაც დამატებით საინტერესო ეფექტს ქმნის. თითო ქუჩაზე თითო მწერლის შესაბამისი წიგნი იქნება QR კოდის მეშვეობით დაინსტალირებული. ნებისმიერ მსურველს, ნებისმიერ გამოს შეიძლება აპლიკაციის საშუალებით უფასოდ გადმოწეროს წიგნი. ამავდროულად გვექნება დაახლოებით 9-ზე მეტ ლოკაციაზე 2 მეტრის სიმაღლის ასე ვთქვათ კონსტრუქციები, სადაც თითო კონსტრუქციაში 33 ელექტრონული QR კოდი, ანუ იგივე წიგნი იქნება ჩაშენებული და ასევე ყოველგვარი ფინანსური დანახარჯების, ყოველგვარი სხვადასხვა ხარჯების გარშე მოქალაქეებს საშუალება ექნებათ თავიანთ Android აპლიკაციებში უფასოდ საბარიდერის მეშვეობით გადმოიწერონ ეს წიგნები და შემდგომ უკვე ეგრეთ წოდებულ ოფლაინ რეჟიმში, ანუ ინტერნეტის გარშე გააგრძელონ მათი კითხვა. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელება ქალაქში? თქვენ ხართ ერთ-ერთი ინიციატორი ხშირად და როგორ ფიქრობთ, წიგნიერების დონის ამაღლებისთვის ახალგაზრდებში რამდენად მნიშვნელოვანია და თუ იგეგმება კიდევ მსგავსი ტიპის პროექტები ქალაქში? არ შემიძლია არ გავიხსენო ფოლკნერის აი ამ დიდი ავტორის ძალიან სწორი ხედვა, რომ ლიტერატურა ეს არის მთავარი ბოძი, რომელზეც სამყარო თავის საწყისებს იმაგრებს და მეც ცალსახადოდან ხვდები იმ პოზიციას, რომ ჩვენი თვითშეგნების, სამოქალაქო ცნობიერების და ზოგადად ეროვნული იდენტობისა და თვითყოფადობის შენარჩუნების მთავარი ფუნდამენტური ინსტრუმენტი ზუსტადაც რომ ლიტერატურის განვითარების ხელშეწყობა, ამავდროულად ზოგადად წიგთან მეგობრობის და წიგნიერების ხელშეწყობა და სწორედ ამით თავის ძროზე თერგდალეულებმა, წერაკითხვის გამორჩეულებმა, საზოგადოებამ ამავე მეთოდებით შეძლო თუნდაც ენობრივი ასიმილაცია და ეშვა ხელი შეუშალა რუსიფიკაციას და დღეს ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ძალიან ჯანსაღად კარგად მოაზროვნე ეროვნული საზოგადოება. შესაბამისად იმისათვის რომ ჩვენ უწყვეტ რეჟიმში როგორც ყაზბეგი გვეუბნებოდა, გვიბარებდა რომ გორისეული წარმომავლობა არ უნდა დავივიწყოთ და გვახსოვდეს ის გენეტიკური კოდი და ის ისტორიული ფასეულობები, რის ხარჯზეც მთელი რიგი ქარტახილები გავიარეთ, ამისთვის საჭიროა წიგთან ახლო მეგობრული ურთიერთობა. კი ბატონო, თქვენ დაიწყეთ კიდევ ერთი პროექტი, რომელსაც ქვია პოეტური. მოდით ვუთხრეთ მაყურებელს, რას გულისხმობს პროექტი და რა მიზანს ემსახურება? კეთილი. ზოგადად ჩვენ ალბათ ბოლო პერიოდის ტურიზმის სწორად განვითარების შედეგად ძალიან ბევრი ახლებური ტურები მივიღეთ. არის ეკოტური, სამთო-თხილამურო ტური, ველოტური და ასე შემდეგ. ბევრნაირი ტური გვაქვს, მაგრამ არ გვაქვს პოეტური, ანუ ტური პოეზიაში, რაც ჩემი სუბიექტური ხედვით ძალიან საინტერესოა. ბევრი თავგადასავლებითა და ძალიან ღრმა ემოციებით არის დატვირთული, რამდენადაც თამამად სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მსოფლიო ხალხების იმ მოწინავე რიგებში ვართ, რომელთაც მსოფლიო ლიტერატურას, არამხოლოდ ზოგადად ლიტერატურას, ვეფხისტყაოსნის სახით ძალიან დიდი ლიტერატურული ძეგლი დაუტოვეს. გარდა ამისა, შემდგომი განვითარებებით ჩვენ ყავს დიდი ავტორები ბარათაშვილი, გალაქტიონი და შემდგომ ყვებიან ჭილაძე, ლაშა გახარია, არჩილ ფირცხალავა, არიან ბევრი ავტორები, ზურაბ გორგილაძე, როდესაც მე პერიოდულად ყოველთვის ცოტა საპროტესტო ფორმით ვაფიშირებ და აქცენტებს ვსვამ, რომ ქართული მწერლობა გაცილებით ფართო სპექტრის და დიაპაზონის მატარებელია, ვიდრე მას იცნობს ჩვენი საზოგადოება. პოეტურის თვითმიზანი და იდეა ფიქსის მდგომარეობს იმაში, რომ მკითხველს გავაცნოთ და შევთავაზოთ გაცილებით ფართო სპექტრი აი ამ ლიტერატურული ავტორებისა, იმ დიდი შემოქმედებისა, რომელიც ნამდვილადაც რომ ჩვენი სავიზიტო ბარათია მსოფლიო კულტურულ ეპიცენტრში მოსახვედრად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პოეტური
ორი მოსწავლეებს განსაკუთრებით საშუალებას მიცემს, რომ სასკოლო პროგრამის მიღმა კლასგარეშე რეჟიმში, არაფორმალურ, არაოფიციალურ შეხვედრების დონეებზე, ძალიან კომფორტულ გარემოში გაეცნონ ძალიან საინტერესო, გამორჩეულ და იშვიათი ხელწერის მქონე ავტორებს. ეს იქნება მოსწავლეებზე გათვლილი და ახალგაზრდებზე, ხო, როგორც მე. საწყის ეტაპზე ჩვენ გვინდა დავიწყოთ მოსწავლეებზე რამდენადაც არაერთი საინტერესო კვლევა და ბოლო პერიოდში ძალიან საინტერესო ნაშრომი გავეცანი პოლ ტაფი, ამერიკელი სოციოლოგი, ფსიქოლოგია, რომელმაც კანზას შტატის ერთ სკოლაში ჩაატარა ბავშვებზე კვლევა და იგი, ასე რომ ვთქვათ, ეძებდა მიზეს თუ რა იყო შემდგომში ადამიანის კოგნიტური უნარჩვევების შეფერხების მთავარი ფაქტორი. აქ დადგინდა, რომ არც მხოლოდ და მხოლოდ სოციოეკონომიკური მდგომარეობა არ არის გადამწყვეტი როლის მატარებელი, აქ საუბარია სიტყვების იმ რაოდენობაზე, რომლებიც ბავშვებს ესმით დაახლოებით 5-6 წლამდე და უკვე შემდგომ ასაკებში. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად გვინდა სკოლის აი ამ ფოკუს ჯგუფზე ვიყოთ ორიენტირებული და რაც შეიძლება მეტი სწორი ჯანსაღი და პროდუქტიული ინფორმაცია მივაწოდოთ. კარგი, თქვენ კიდევ ერთ პროექტს გეგმავთ, როგორც ვიცი, გითხარით ამ პროექტის შესახებ. ამ პროექტს ქვია ქართული მწერლები ჩვენს ყოველდღიურობაში, ეს იქნება ქართული მწერლების ღია გამოფენა, ანუ ღია ცის ქვეშ. რაც გულისხმობს, მე ლოკაციაც უკვე შერჩეული მაქვს ქალაქის შემოსასვლელში, ხელ მარჯვნივ, მერვე მიკროინის დასაწყისიდან ჟიული შარტავას ბიუსტამდე განთავსებულია 36 გარე განათების ბოძი და თითო ბოძზე განთავსება ორი ქართული მწერალი ფოტოსთან ერთად, ფოტოს ქვევით იქნება მოცემული მათთვის სახასიათო სტრიქონები, ან შეიძლება მთლიანი სტროფით სამოვარჩიოთ. და საბოლოო ჯამში მივიღებთ 72 ქართულ ავტორს, როგორც პროზის, პოეზიის მიმართულებით და ესეც იქნება კიდევ ერთი კარგი საშუალება ღია ცის ქვეშ, ძალიან კომფორტულ გარემოში მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს ქართული მწერლობა განსხვავებული ფორმით შევთავაზოთ და მე აქვე ვისარგებლებ რამდენადაც აი ამ პროექტს შევეხეთ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ გსურს გაჩნდეს განცდა, რომ ეს ერთპიროვნული გადაწყვეტილებაა, ამიტომ ჩვენ უკვე ორი შეხვედრა ჩავატარეთ რუსთავისა და ქვემო ქართულ წერალთა კავშირთან, ასევე ჩართულია როგორც კომისიის წევრები, ასევე რამდენიმე ფილოლოგი მოვიწვიეთ 4 შაბათს გვაქვს შემდგომი შეხვედრა, სადაც ჩვენ კენჭისყრის შედეგად შევაჯერებთ 72 ქართულ წერალს, 72 მათთვის მახასიათებელ ფრაზებს და უკვე შემდგომში პროცედურულად მივყვებით, რომ ტექნიკურად დავხვეწოთ ყველა ეს დეტალები და გამოფინოთ ეს წერლები ღია ცის ქვეშ. ანუ ახლოს დროში უნდა ვთამბროთ. კი ბატონო, თქვენ კომისიის საქმიანობასთან ერთად აქ რაც ხართ ჩართული ახალგაზრდულ აქტივობებში, თქვენი აზრით რა არის ყველაზე დიდი პრობლემა დღეს რუსთავში, რომ ახალგაზრდული ფრთა იყოს უფრო მეტად აქტიური, რა უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით? იცით, აქ ყოველთვის ცოტა ფაქიზი და დელიკატური ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, რამდენადაც ჩვენ სამწუხაროდ განწყობის თეორიის მიხედვით შევეჩვიეთ იმის თქმას, რომ რუსთავში არაფერი არ კეთდება, დავისწავლეთ განწყობა, რომ სამწუხაროდ ეს თავრობა რას გვიშვება, დავისწავლეთ ასევე ის მოცემულობა, რომ იმისათვის, რომ თვითრეალიზების განცდა კონდეს ადამიანს, აუცილებლად ქვეყნიდან უნდა წახვიდე, თუმცაღა გვავიწყდება მთავარი ფუნდამენტური ნიშა. წარმატებულ და წარუმატებელ ადამიანს შორის მთავარი მახასიათებელი განმასხვავებელი არის რა? წარმატებული ადამიანი ნებისმიერ დროს მომართულია, მისი მზერის ფოკუსირება მომართული ყოველთვის შესაძლებლობების აღმოჩენაზე. განსხვავებით ამერიკულ სლენგს ვიხმარ, ლუზერს რომ ეძახიან, ლუზერის ფსიქოლოგია მხოლოდ დაბრკოლებებზე, მხოლოდ პრობლემების იდენტიფიცირებაზეა მომართული. შესაბამისად, ალბათ ჩემი, მე არ მაქვს ასეთი ხმამაღალი მოწოდების საშუალება, შეიძლება არც მორალური უფლება, თუმცა მეგობრული გაზიარება იმ რჩევისა, რაც ჩემს ასაკობრივ ჯგუფს, უფრო დაბალ ასაკობრივ ჯგუფთან შეიძლება მქონდეს, არის რა? ყოველთვის ვამბობ, რომ არსებობს მარტივი ფორმულა, რომელიც გარდაუვალ წარმატებას წინასწარმეტყველებს, ეს არის მონდომება, შრომა და რწმენა, ეს არის უტყუარი ქვაკუთხედი, რომელიც წარმატებამდე მიგვიყვანს. ანუ ჩვენ პირველ რიგში სენეკა კარგად ამბობდა, მხოლოდ უმიზნო ადამიანისთვის ქარს არ შეიძლება ქონდეს სარგებელი. ჯერ უნდა თვითრეალიზების კუთხე ჯერ უნდა გავერკვეთ, რა გვინდა, როგორ გვინდა
და რამდენად გვაქვს ამის სათანადო უნარჩვევები, რომ ამის რეალიზება მოახდინოთ. კიდევ ერთხელ ცალსახად ვიძახი. მთელი სახარება მომართულია რისკენ, ეძიებდეთ და პოვებდეთ, დააიძახე და გაგაგონებენ, დაგაგონენ და გაგიღებენ. ეს არ არის რაღაც მითოსური, ასე ვთქვათ, შემოტანილი ფრაზეოლოგი. არა, ეს არის ძალიან ხელშესახები სასწაულმოქმედი, როდესაც ადამიანი ამას ირწმუნებს. ანუ ახალგაზრდების ერთგვარი რეზიუმე სახით შეიძლება სუბიექტური პოზიცია და შეიძლება მცდარიც, მაგრამ რამდენადაც სამუშო კითხვა ვისარგებლებ, იმედი არ გამინაცხენდებიან ახალგაზრდები. პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ რატომღაც შევეგუეთ ყველაფერს, უფრო ინერტულები გავხდით და უფრო ჩვენ პასუხისგებლობის კომფორტი, პასუხისგებლობის მოხსნის კომფორტი შევიქმნით. ანუ ჩვენ გავეკეთეთ იმ მორალურ პასუხისგებლობებს, რომელიც ქალაქის წინაშე თანაბრად თითოეულ ჩვენთაგანს გაგვაჩნია. და ჩვენ რატომღაც ჩვენი მიზეზების, წარუმატებლობების გადაბრალება უფრო მარტივი მოგვეჩვენა, რომ ვიღაცეებისგან თითი გავიშირო და ეს საინტერესო ჩინურ შეგონებას გავიხსენებ. აი, საინტერესო რაღაცა, როცა სხვისკენ თიცის ვერ არ დაგავიწყეს, რომ სამი თითი შენსკენ არის მომართული. ანუ თუ რას გვიშვება ეს თავრობა და თავრობას დანამშავეა ერთხელ, შეიძლება სამჯერ ჩვენ ვიყოთ დანამშავე, თუ იქნებით ინერტულები და არაეფექტურები. კი ბატონო, ანუ პრობლემა არის რეალურად ახალგაზრდების მსაუბრა. მოდით უფრო დავკონკრეტდები და კითხავ თქვენს მიერ განხორციელებულ პროექტებში, აი ეს მსაუბრა თუ არ იქნება რუსთაველი ახალგაზრდების მხრიდან, როგორ ხედავთ გამოსავალს, როგორ შეიძლება რომ ჩავთოთ ახალგაზრდები აი ამ პროექტებში? იცით რა არის, მე წეგან რატო აღნიშნე ხალხგაზრდებს, რომ ძალიან ფაქიზ და დელიკატურია, იმიტომ რომ არის სეგმენტი ახალგაზრდების, რომლითაც ვამაყობ და აი როგორ სიამაყის განცდა ახსავსე ყოფილა, როცა თბილისში წამყვან საინტერესო კომპანიებში, საინტერესო ღონისძიებებზე, სხვადასხვა პროექტებში რუსთაველი ახალგაზრდები არიან ჩართულები და მე ძალიან კარგად მესმის, რომ თბილისი უფრო ფართო არეალს თავაზობს თვითრეალიზებისთვის და ეს არის უფრო ცელი პოლიგონი. თუმცა აქ მეორეს მხრივ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს წეგან, რაც თქვი, რომ ქრონიკულად ადამიანს ორი ტიპის ვალდებულება აქვს: სამართლებრივი და მორალური. და ჩვენი მორალური ვალდებულება არა მხოლოდ პირადი ეგოისტური, მატერიალური და კარიერული განვითარებისკენ აქცენტირება, არამედ ცოტა ენთუზიაზმი საჭიროა, მცირე დოზით, და რაც ენთუზიაზმი უფრო იზრდება, წეგან ვეფხისტყაოსანი ვახსენე და ვეფხისტყაოსანი ჩემთვის არის ყველაზე დიდი ალტრუისტული მაგალითი. და რატომ? ის არის თავიდან ბოლომდე მესამე პირზე, სხვაზე, მასზე ამორგებული და აქ არ არის პირველ პირში. ამიტომ ცოტა რაღაც დოზით ვეცადოთ, რომ მე მესმის, ჩემი პოზიციიდან მარტივია საუბარი, ბევრს გაუჩნდება ამის ბუნებრივი და ლოგიკური შეიძლება პროტესტის განცდა, რომ მე შეიძლება ვცდილობ ვისაუბრო საინტერესოდ, მაგრამ მე ამის წინაპირობები მაქვს სოციალურ გარემოს გულისხმობ, მაგრამ მერწმუნეთ, თუ მოვინდომებთ და იგივე სახარებისეულ მაგალითამდე დავალ, თუ მდოგვისოდ ენარწმენაც კი იქნება ჩვენში და გაანალიზება, რომ ჩვენ ერთმანეთისთვის უნდა ვიზრუნოთ და ჩვენი ქალაქი უნდა იყოს ამოსავალი საერთო ცხოვრების ყოველდღიურ წესში, გვეშველება და ჩართულობა უნდა იქნება გაცილებით მაღალი. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირე პოზიციას, რომ რუსთავს ახალგაზრდული მიმართულები ძალიან დიდ პოტენციალი აქვს და კონკრეტული მაგალითი შემიძლია თქვა. რუსთავის სკოლების თვითმმართველობების გაერთიანება, რომელიც ძალიან მაგარი ბავშვები არიან, რუსთავის ახალგაზრდული საკრებულო, რომელიც ასევე ძალიან მაგარი ბავშვები არიან, თუმცა რატომღაც პერიოდულად ხანდახან ხდება კომუნიკაციის მხრივ პერიოდული ხარვეზები. მაგრამ იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ სამთავრობო სექტორი, რომელთაც სრული მზაობა გაგვაჩნია, ბატონი ლევანონიანი, ქალბატონი ნინო ქავთარაძე წინა კვირაში შეხვდა თვითმმართველობებს, სკოლის თვითმმართველობებს, მათი პრეზენტაცია მოისმინეს, ისაუბრეს, კითხვა-პასუხის რეჟიმში იყო. ბატონი ირაკლი ტაბაუღა ძალიან აქტიურ რეჟიმში ხვდება ასევე ახალგაზრდებს. იმეც ვიტოვებ, რომ ეს იქნება ძალიან კარგი მაგალითები, როდესაც ჩართულობა აუცილებლად რეფლექსური ხდება და ყველა გავიაზრებს, რომ ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. კარგი, თამირან, დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ ახალგაზრდები თქვენს მოწოდებას სწორად და კარგად გაიგებენ. მე დაგემშვიდობებით და კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. მადლობა თქვენ. დაუმშვიდობები მაყურებელს, დაელოდეთ უკვე შემდეგ გადაცემას, პარასკევს ზუსტად 18:00-ზე და 20 წუთზე ახალი სტუმრით და ახალი თემების ნახვამდის.